საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. გამარჯობათ. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა დუღილი. დუღილიც ორთქლად ქცევის პროცესია, ოღონდ აქ ცოტა აორთქლება ხდება, სხვანაირი მექანიზმით ხორციელდება. აორთქლება დუღილის დროს ხდება არა სითხის თავისუფალი ზედაპირიდან, არამედ სითხის შიგნიდან. და რანაირად ხდება ეს? მოდი ჩავატაროთ ცდა და დავაკვირდით, ასე ვთქვათ, დუღილის პროცესს. სპირტქურის ალზე შევათფე წყალი, რომლის ტემპერატურა თქვენ ნახავთ ახლა კადრში, ალბათ ჩანს, არის 20 გრადუსი და მე შევეცდები ახლა ეს 20 გრადუსიანი წყალი შევათბო. მიაქციეთ ყურადღება იმას, წყალში გაჩნდება პატარ-პატარა ბუშტუკები. ხა რა ბუშტუკებია ეს? წყალში და მით უმეტეს რაც უფრო ცივია წყალი, არის გახსნილი ჰაერი და რაც უფრო ცივია, მით უფრო მეტი რაოდენობით არის წყალი გახსნილი და აი ეს პატარ-პატარა ბუშტუკები უკვე თითქმის რამოდენიმე დაიძრა კიდევაც ფსკერზე და კედლებზე, ჭურჭლის კედლებზე წარმოიქმნება ჰაერის ბუშტუკები და ამ ბუშტუკებში ხდება წყლის აორთქლება. ახლა მე შევეცდები, რომ მთელ ამ პროცესს მოვარგო გრაფიკული გამოსახვა დაფაზე. ანუ ჩვენი დრო გადავზომოთ ჰორიზონტალურ ღერძზე, ვერტიკალურ ღერძზე გადავზომოთ ტემპერატურა სითხისა და მასშტაბად ერთი დანაყოფი ავიღოთ 10 გრადუსის ტოლად და ჩვენი წყალი არის 20 გრადუსიანი, როგორც უკვე თქვენ ნახეთ და დავაკვირდეთ ეს ბუშტუკები უკვე გაჩდა, ზოგიერთი მათგანი უკვე ზემოთ იწყებს ამოსვლას. ეხლა რატო ხდება ბუშტუკის ზემოთ მოძრაობა? ჰაერის ბუშტში ხდება, როგორც წეღან ვახსენეთ, წყლის აორთქლება. აორთქლების შედეგად ჰაერის ბუშტულაში იზრდება წნევა და წნევის ზრდას მოჰყვება ბუშტულის მოცულობის გაზრდაც და გაზრდილი დიდი უფრო მეტი მოცულობის ბურთულებზე ცხადი უფრო მეტი ამომგდები ძალა, ანუ არქიმედეს ძალა იმოქმედებს და ბუშტულებზე მოქმედი არქიმედეს ძალა ამ ბუშტულებს აიძულებს, რომ სითხის ზედაფენებში ამოვიდეს. თუმცა ახლა თქვენ როგორც ხედავთ, სითხის ზედაფენებში ამოსული ბუშტულები ქრებიან. ახლა რატო ქრებიან ისინი? თქვენ იცით, რომ სითხე კონვექციის შედეგად თბება, ქვედაფენები უფრო თბილია ვიდრე ზედაფენები, სითხე თბება თანდათანობით, ამიტომ ზედაფენები ჯერჯერობით ცივია და ეს ამ გაფართოებული ჰაერის ბუშტულები შედარებით ცივ ფენებში მოხვედრისას პატარავდება და მათზე შესაბამისად მოქმედი არქიმედეს ძალაც მცირდება და ზოგი, ასე ვთქვათ, ქვევით ბრუნდება, ზოგი უბრალოდ ქრება, სკდება ბუშტულა, პატარავდება მოცულობაში და ქრება. ეხლა მე შემიძლია გავსინჯო, ანუ ეს წყლის ტემპერატურა და ვნახოთ წყლის ტემპერატურა თანდათან, შეხედეთ, უკვე იწევს ზემოთ და кайხანია, ეს პროცესი დაწყებულია. ანუ სადღაც 40 გრადუსამდეა და ბუშტულები კვლავ წარმოიქმნებიან არქიმედეს ძალის მოქმედებით. ისინი ზევით ამოტივტივდებიან. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რატომ გათბობის შედეგად ორთქლადქცევის პროცესი უფრო ინტენსიურად მიმდინარეობს ამ ჰაერის ბუშტულებში. ბუშტულების შიგნით წნევა იზრდება და გაზრდილი წნევისა და გამო ჰაერის ბუშტულები მოცულობაში იზრდება და რა დროს იზრდება, მე მინდა ხაზე გაუსვა იმ მომენტს, რა დროს დაიწყებს ბუშტულებში ბუშტულების მოცულობა ზრდას. თუ წნევა გარეწნევას გაუტოლდება, გარეწნევაში გულისხმობა წყლის თავისუფალ ზედაპირზე მოქმედი ატმოსფერული წნევა
და სითხის ჰიდროსტატიკული წნევა. Აი თუ ჰაერის ბუშტულებში სითხის შიგნით წნევა, სითხის შიგნით წარმოქმნილ ჰაერის ბუშტულებში ორთქლის წნევა გაუტოლდება გარე წნევას ატმოსფერულისა და სითხის სვეტის ჰიდროსტატიკული წნევის ჯამს, მაშინ აი იმ მომენტიდან დაიწყებს უკვე ბუშტულო მოცულობაში ზრდას და იმ მომენტიდან მოქმედებს გაზრდილ ბუშტულებზე არქიმედეს ზალა და ბუშტულები ზემოთ ამოდიან. კიდევ ვიმეორებ, სითხის არათანაბარი გათბობის გამო წარმოქმნილი ბუშტულები მოხვდებიან რა სითხის ზედა ფენებში, ასე ვთქვათ, სკდებიან და დუღილი ჯერჯერობით არ მიმდინარეობს ინტენსიურად, თუმცა როგორც თქვენ ხედავთ, სითხის ტემპერატურა თანდათან მატულობს. ეხლა მატულობს რატომ? უკვე 50-ს ასცდა. მატულობს რატომ? იცით რომ გადაცემული სითბოს რაოდენობის ხარჯზე სითხის მოლეკულების, ამ შემთხვევაში წყლის მოლეკულების კინეტიკური ენერგია იზრდება და კინეტიკური ენერგიის ზრდას თან ახლავს სითხის ტემპერატურის, უფრო სწორედ ტემპერატურის მატებას. ეს ასე ვთქვათ, ასეთი პროცესებია, ჯერ იზრდება კინეტიკური ენერგია და რასაც ახლავს სითხის ტემპერატურის ზრდა. ამიტომ მე შემიძლია, ასე ვთქვათ, აი ეს პროცესი 20 გრადუსიანი სითხის წყლის ტემპერატურის ზრდა გამოვსახო ესეთი წრფის მონაკვეთით, რომელიც მზარდია, ასე ვთქვათ, მზარდი გარკვეული დროის გასვლის შემდეგ ტემპერატურები იმატებს სითხისა. ნახოთ ერთ სადამდე გაგრძელდება სითხის ტემპერატურის ზრდა და ხედავთ ალბათ, რომ წარმოქმნილი ბუშტულები თანდათან უფრო ინტენსიური ხდება, უფრო თვალსაჩინოა. 60 გრადუს მიაღწია ტემპერატურამ და გასაგებია, როდის აღარ დაპატარავდება ბუშტულები და როდის აღარ გაქრება ზედაფენებში ამოსული ბუშტულები, როცა სითხე უკვე თანაბრად გათბება, მაშინ უკვე, ასე ვთქვათ, ამოსული ბუშტულები პირიქით კი არ დაპატარავდებიან, არამედ კიდევ უფრო გაიზრდებიან მოცულობაში. და ნახოთ რა მოყვება ამ პროცესს. თქვენ შეგიძლიათ დააკვირდეთ, აი სანამ სითხე ადუღებას, ინტენსიურ ადუღებას იწყებს, მანამდე თქვენ შეგიძლიათ მოისმინოთ ასეთი ბგერითი ტალღები წარმოიქმნება შიშინის სითხისა. ეს სწორედ რისით ამდევი პროცესია? იმისა, რომ ამოსული ბუშტულები ამოდიან სითხის შედარებით უფრო ცივ ფენებში და სკდებიან. აი ეს შიშინი დუღილის წინ არის მიმდინარეობს პროცესი, რომელიც აი ესეთი შიშინა ბგერების თანხლებით ხდება. და რაც კიდევ ერთხელ ხაზს გასასმელია, მე მინდა რომ ძალიან კარგად გაითავისოთ ის, როდის იწყება აი ამ ბუშტულების ზემოთ ამოსვლა? მაშინ, როცა ჰაერის ბუშტულებში წყლის შიგნით, წყლის შიგნით წარმოქმნილ ჰაერის ბუშტულებში ორთქლის წნევა უტოლდება გარე წნევას. გარე წნევაში იგულისხმება კიდევ ერთხელ ატმოსფერული წნევისა და სითხის სვეტის წნევა, სითხის ჰიდროსტატიკული წნევათა ჯამი. ტემპერატურის ზრდა კვლავ მიმდინარეობს. თქვენ ძით რისი შედეგია ეს? გადაცემული სითბოს ხარჯზე იზრდება წყლის მოლეკულების კინეტიკური ენერგია, შესაბამისად სითხის ტემპერატურა იმატებს. და ტემპერატურის მატებასთან ერთად უკვე ამ დროს შეგიძლიათ უკვე შიშინა ბგერები მოისმინოთ. ინტენსიურად წარმოიქმნება ბუშტულები, ამოდიან, სკდებიან. უკვე თანდათან 80 მიუახლოვდა ჩვენი წყლის ტემპერატურა და ზრდა კვლავ მიმდინარეობს. უფრო ინტენსიურად წარმოიქმნება ბუშტულები. 80-ს ცდა. ესე იგი, 20-დან დაიწყო ზრდა, 30, 40, 50, 60, 70, 80, 90-ს მიუახლოვდა, 90 გრადუს მიუახლოვდა. შემდეგ დავაკვირდეთ, ანუ ტენდენცია ასეთია, ზრდის ტემპერატურა იზრდება.
ჯერჯერობით ასე ვთქვათ ინტენსიური დუღილი, რასაც ქვია, არ არის დაწყებული, თუმცა როგორც უკვე ვთქვით, დუღილის დასაწყისად ითვლება ის მომენტი, როცა წარმოქმნილი ბუშტულაში ორთქლის წნევა მატულობს, შესაბამისად ბუშტულას მოცულობა იმატებს და მასზე მოქმედი არქიმედეს ძალის მოქმედებით ბუშტულა ამოდის ზედა ფენებში. ცხადია, იქ უკვე სითხის არათანაბარი გათბობის შედეგად ცივ ფენაში მოხვედრის შემდეგ ბუშტულაზე მოქმედი ბუშტულას მოცულობა პატარავდება, ისევ ქვევით ჩადის ან სკდება და უკვე შეხედეთ, მიუახლოვდა 94 გრადუს და სითხემ დაიწყო დუღილი ცოტა უფრო ადრე, ვიდრე ჩვეულებრივად ნორმალური ატმოსფერული წნევის დროს. წყალი დუღდება 100 გრადუსზე, მაგრამ წყალმა უკვე დაიწყო ინტენსიური დუღილი, ანუ წარმოქმნილი ბუშტულები კი აღარ პატარავდებიან პირიქით ზედაფენებში, ამოსვლისას მოცულობაში კიდევ უფრო იზრდებიან, შიგნით ორთქლის წნევა გადააჭარბებს გარეწნებას და ბუშტულა სკდება შიგნით დაგროვილ ორთქლს, მთლიანად გადმოაფრქვევს ატმოსფეროში. ეხლა რაშია საქმე და რატომ არ დუღდა 92 გრადუსია? დაახლოებით შესაძლოა 92 გრადუსია და სითხემ წყალმა დაიწყო ინტენსიური დუღილი, შიგნით წარმოქმნილი ორთქლის ბუშტულები ამოდიან და ორთქლს გარეთ ატმოსფეროში გამოაფრქვევენ. რატო დაიწყო? ახლა დავუშვათ 100 გრადუსზე უფრო ნაკლებ ტემპერატურაზე წყალმა დუღილი. ამისი განჭრეტა წინასწარად შეიძლებოდა, დღეს წვიმიანი დღეა და ატმოსფერული წნევა ცხადია ცოტა დაბალია, ამიტომ დუღილის დასაწყისი რამდენთა ჩვენ უკვე ვახსენთ დამოკიდებულია ატმოსფერულ წნევაზე. დღეს 1-2 გრადუსით, 100 გრადუსზე 1-2 გრადუსით დაბლა დაიწყო წყალმა დუღილი, იმის გამო რომ ატმოსფერული წნევა არის დაბალი ნორმალურ ატმოსფერულზე უფრო. მთავარი მომენტი, რასაც მინდა მიაქციოთ, ესე იგი ეხლა არის 87 გრადუსამდე ავიდა წყლის ტემპერატურა, თუმცა მოდი დააკვირდით თერმომეტრის ჩვენება შემდეგში რა მოხდება. ანუ რომ ყოფილიყო ნორმალური ატმოსფერული წნევა, მაშინ აუცილებლად წყალი დუღილს დაიწყებდა 100 გრადუს ტემპერატურაზე. ანუ წყლის დუღილის ტემპერატურა ნორმალური ატმოსფერული წნევის დროს არის 100 გრადუსი ცელსიუსი. 100 გრადუსი ცელსიუსი, თუმცა ჩვენსლაში კიდევ იმეორებ ატმოსფერული წნევის გამო ცოტა უფრო დაბალ ტემპერატურაზე დაიწყო დუღილი. ეხლა მინდა მიაქციოთ ცდის შემდეგ მსვლელობას, აი რამდენადაც ხედავთ წყლის ტემპერატურა მეტად აღარ იცვლება და დაკვირვება კიდევ გავაგრძელოთ რამდენიმე ხნის განმავლობაში და თქვენ ნახავთ, რომ იმ ხნის განმავლობაში, რა ხნის განმავლობაშიც სითხე დუღს, წყლის ტემპერატურა არ შეიცვლება. ანუ ჩვენი გრაფიკი ჰორიზონტალური ღერძის პარალელურად წავა და გრაფიკი იქნება აი ასეთი ტიპის. ესე იგი CD უბანი შეესაბამება იმ პროცესს, რომლის როცა გადაცემული სითფოს ხარჯზე სითხის მოლეკულების კინეტიკური ენერგია იზრდება, შესაბამისად სითხის ტემპერატურა მატულობს, მიაღწევს რა 100 გრადუს, ან როგორც ჩვენ სასაში აღმოჩნდა 100 გრადუსთან მიახლოებულ მიდამოში, როგორც რეალურად დღევანდელ დღეს აღმოჩნდა, იწყებს ინტენსიურ დუღილს სითხე. კიდევ ვიმეორებ, დუღილის დასაწყისად იცვლება მომენტი, როცა ბუშტულა წარმოიქმნა, ჰაერის ბუშტულა, შიგნით ორთქლის წნევის ხარჯზე, მომატებული წნევის ხარჯზე მოცულობაში ბუშტულა მოიმატა და როცა შიდა წნევა გარეწნევას გაუტოლდა ატმოსფერულს, დამატებული სითხის სვეტის ჰიდროსტატიკული წნევა, უკვე ბუშტულა დაიწყო, ასე ვთქვათ, გაფართოვებულ ბუშტულაზე მოქმედებს არქიმედეს ძალა, ზევით ამოდის, მაგრამ დუღილი ინტენსიური ხდება მას შემდეგ, რაც სითხე სითხის ტემპერატურა 100 გრადუს აღწევს და თქვენ შეგიძლიათ კვლავ შეხედოთ თერმომეტრის ჩვენებას, გაჩერებულია სადღაც 98 გრადუსზე არეჯვრის ადგილიდან. ეს იმას ნიშნავს, რომ გადაცემული სითბოს ხარჯზე მოლეკულების, წყლის მოლეკულების კინეტიკური ენერგია აღარ მატულობს,
რადგან გადაცემული სითბოს ხარჯზე ხდება მოლეკულებს შორის მიზიდულობის ძალების დაძლევა და ეს მოლეკულათა შორის კავშირი, წყლის მოლეკულებს შორის კავშირების გაწყვეტა და მთელი ეს გადაცემული ენერგია ხმარდება სწორედ ამ კავშირების დარღვევას, მოლეკულებს შორის მიზიდულობის ძალების დაძლევას. Და სწორედ ამიტომაა, რომ უკვე მანამ სანამ სითხე მთლიანად არ ადუღდება და არ მიიღება წყლის ორთქლი, წყლის ტემპერატურა დუღილის პროცესში არ შეიცვლება. მაგრამ კიდევ ერთხელ, ესე იგი ცეწერტილთან შედარებით, ცხადია, დეწერტში მყოფ სითხეს შინაგანი ენერგია უფრო მეტია, სითხის შინაგანი ენერგია უფრო მეტია, რადგან ამ დროს გადაეცემა, ასე ვთქვათ, გარედან სითბოს რაოდენობის ხარჯზე იზრდება კინეტიკური ენერგია მოლეკულებისა. დეწერტილთან შედარებით, ეწერტილში სითხის შინაგანი ენერგია კვლავ მეტია, იმის გამო, რომ გადაეცემა კვლავ სითბოს რაოდენობა და დუღილის პროცესში ეს გადაცემული სითბოს რაოდენობა ენერგია ხმარდება მოლეკულების შორის პოტენციური ენერგიის ზრდას და არაკინეტიკური ზრდას. და მაშინ, როდესაც სითხე მთლიანად აორთქლდება რაღაცა F წერტილში, უკვე მიიღება 100 გრადუსიანი ორთქლი და ცხადია, 100 გრადუსიანი ორთქლის შინაგანი ენერგია მეტია, ვიდრე D წერტილში 100 გრადუსიანი წყლის შინაგანი ენერგია. ასე რომ, იმის გათვალისწინებით, რომ სხვადასხვა ნივთიერების მოლეკულებს შორის ურთიერთქმედებას აქვს სხვადასხვა ხასიათი, ცხადია, სხვადასხვა სიდიდის ენერგია საჭირო იმისათვის, რომ სხვადასხვა ნივთიერების მოლეკულებს შორის არსებული ურთიერთკავშირები გაწყდეს, დაირღვეს. ამიტომ ყველა ნივთიერების გვარობაზე ცხადია დამოკიდებულია სითბოსის რაოდენობა, რომელიც საჭიროა დუღილის ტემპერატურამდე მიყვანილი სითხის მთლიანად ასაორთქლებლად. დუღილის ტემპერატურა, თქვენ გასაგებია, რომ სხვადასხვა სითხე სხვადასხვანაირია და ამისი სპეციალური ცხრილი არსებობს, სხვადასხვა სითხის დუღილის ტემპერატურებია ნორმალური ატმოსფერული წნევის დროს მოცემული. ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ უამრავ ძალიან ბევრი ნივთიერებისთვის წინასწარ არის გამოთვლილი სითბოსის რაოდენობა, რომელიც საჭიროა ამა თუ იმ ნივთიერების უკვე, რომელიც უკვე მიყვანილია დუღილის ტემპერატურამდე მთლიანად ასაორთქლებლად. და დათვლილია ეს ყველა ნივთიერების 1 კილოგრამი მასისთვის. აი, ფიზიკურ სიდიდეს, რომელიც გვიჩვენებს თუ სითბოს რა რაოდენობაა საჭირო იმისათვის, რომ 1 კილოგრამი მასის ნივთიერება მიყვანილი დუღილის ტემპერატურაზე მთლიანად აორთქლდეს, ქვია ორთქლადქცევის კუთრი სითბო, რომელსაც აღნიშნავენ R100. R100. თუმცა ზოგიერთ ლიტერატურაში ეს აღინიშნება დიდი L100. ორთქლადქცევის კუთრი სითბო. კიდევ ვიმეორებ, ეს არის ფიზიკური სიდიდე, რომელიც გვიჩვენებს 1 კილოგრამი ნივთიერება უკვე მიყვანილი დუღილის ტემპერატურაზე სრულად რომ ავაორთქლოთ, რა სითბოს რაოდენობა საჭირო. მაგრამ თუ სითბოს რაოდენობა, რომელიც ასე ვთქვათ, საჭიროა იმისათვის, რომ M კილოგრამი მასის ნივთიერება სრულად აორთქლდეს, ცხადია, გამოითვლება შემდეგნაირად: Q უდრის, ანუ ორთქლადქცევის სითბო, Q უდრის R-ი გამრავლებული M-ზე. ესე იგი, ამ ფორმულით გამოითვლება სითბოს ის რაოდენობა, რომელიც საჭიროა იმისათვის, რომ M მასის ნივთიერება, თხევადი ნივთიერება, მიყვანილ დუღილის ტემპერატურაზე უკვე იგულისხმება. გადავაქციოთ ორთქლად მთლიანად, აი ამისათვის საჭირო სითბოს რაოდენობა შემდეგი ფორმულით გამოისახება. ხოლო კონდენსირების დროს, როცა გვაქვს დაუშვათ ერთეული მასის ან M მასის ორთქლი, მისი კონდენსირების დროს გამოიყოფა ზუსტად იმდენივე სითბოს რაოდენობა, რომელიც ჩაინთქმება აორთქლების პროცესში, ეს ენერგიის მუდმივობის კანონიდან გამომდინარეობს. მაგრამ გამოყოფილი სითბოს რაოდენობა, თქვენ იცით, რომ მინუს ან უარყოფითია, ამიტომ კონდენსაციის პროცესში გამოყოფილი სითბოს რაოდენობა გამოითვლება ფორმულით მინუს RM. კიდევ ვიმეორებ, ზოგ ლიტერატურაში R-ის მაგივრად არის L100 აღნიშნული ორთქლადქცევის კუთრი სითბო, ანუ Q უდრის
L, M, და კონდენსირებისას გამოყოფილი სითბოს რაოდენობა Q უდრის მინუს L, M. ეს ერთი და იგივე სიდიდეები, უფრო სხვადასხვანაირად აქვთ ხოლმე აღნიშნული. Ახლა მე მინდა, რომ ასეთი პატარა ამოცანა შემოგთავაზოთ დღევანდელი ჩვენი ცდის შესაჯამებლად. Სითხე, რომელიც ჩასხმული იყო ჩვენ მინის ჭურჭელში, იყო დაახლოებით 300 გრამი. Ანუ მოცემული სითხის რაოდენობა არის 300 გრამი. მოცემული იყო 300 გრამი მასის წყალი. M წყლისა ეს იყო 300 გრამი, 0.3 კილოგრამი. Და მოდი გამოვიანგარიშოთ სითბოსის რაოდენობა, რომელიც საჭიროა იმისათვის, რომ გაიხსენოთ 20 გრადუსი იყო წყლის საწყისი ტემპერატურა, 20 გრადუსიანი წყალი მთლიანად ავაორთქლოთ. ესე იგი, ჩვენ გვაინტერესებს სითბოსის რაოდენობა, უნდა ვიპოვოთ Q, რომელიც საჭიროა 20 გრადუსიანი წყლის მთლიანად ასაორთქლებლად. 20 გრადუსიანი წყალი იმისათვის, რომ მთლიანად ავაორთქლოთ, ჯერ 20 გრადუსიანი წყალი უნდა გავაცხელოთ ისე, რომ წყლის ტემპერატურა მიაღწიოს წყლის დუღილის ტემპერატურას, რომელიც არის 100 გრადუსი, ნორმალური ითვლება ნორმალური ატმოსფერული წნევის დროს. დუღილისა ეს არის 100 გრადუსი. Და ჩვენც ჩავთვალოთ, რომ მიახლოებით ჩვენი ცდაში დუღილის ტემპერატურა 100 გრადუსი იყო. Და სითბოს რაოდენობა, რომელიც საჭიროა იმისათვის, რომ 20 გრადუსიანი წყალი 100 გრადუსამდე გავაცხელოთ, გამოითვლება შემდეგნაირად: წყლის კუთრი სითბო ტევადობა C, გამრავლებული წყლის მასაზე, გამრავლებული ტემპერატურის ნაზრდზე, საწყისი ტემპერატურა თქვენ იცით, რომ იყო 20 გრადუსი ცელსიუსი. ამიტომ T-T1 და მივიყვანთ რა 100 გრადუს ტემპერატურაზე, ანუ დუღილის ტემპერატურაზე სითხეს. მერე უკვე უნდა გადავცეთ ისევ სითბოს გარკვეული რაოდენობა. თუ ჩვენ სპირტკურას ჩავაქრობდი და სითბოს აღარ გადავცემდით, წყალი დუღილს შეწყვიტავ და ამიტომ იმისათვის, რომ დუღილის პროცესი გაგრძელდეს, ჩვენ კიდევ უნდა გავაგრძელოთ, ასე ვთქვათ, შეთბობა, სითბოს გადაცემა. ამიტომ დამატებითი სითბოა საჭირო იმისათვის, რომ 100 გრადუსიანი წყალი მთლიანად აორთქლდეს. და ასაორთქლებელ საჭირო სითბოს რაოდენობა გამოითვლება ფორმულით Q უდრის RM-ს, R-ი გამრავლებული M-ზე და საბოლოო, სადაც R-ი ეს არის ცხრილში მოცემული და დაახლოებით 4.2 × 10^6 ჯოული შეფარდებული კილოგრამთან, მე ცალკე აღარ დამიდგენია, ასე ვთქვათ, ორთქლად ქცევის კუთრის სითბოს ერთეული, მაგრამ გასაგებია, რომ R-ის ერთეული ეს არის ის სისტემაში Q-ს ერთეული შეფარდებული მასის ერთეულთან, ანუ ჯოული შეფარდებული კილოგრამთან. და საბოლოო ჯამში Q მთლიანი უდრის Q1-ს დამატებული Q2. და თუ ჩასოვთ რიცხვით მნიშვნელობებს, დაახლოებით ეს გამოგვივა 8^5 ჯოული. თუ არ მეშლება, უკაცრავად გადავამოწმე ფერთის სიტყვით. ხო, 8^5 ჯოული შეგიძლიათ ჩასვათ და შეამოწმოთ. ეხლა მე მინდა ერთ პატარა ასეთ დავალებებში შევასრულოთ თქვენთან ერთად. ეკრანზე ხედავთ თქვენ ზოგიერთი ნივთიერების ორთქლადქცევის კუთრი სითბოების ცხრილს დუღილის ტემპერატურაზე და ესე იგი, ნორმალური ატმოსფერული წნევის დროს, ზოგიერთი ნივთიერების ორთქლადქცევის კუთრი სითბო. და თუ დააკვირდები ცხრილის მონაცემებს, გავცემთ პასუხს ალბათ, რას ნიშნავს ეთერის ორთქლადქცევის კუთრი სითბო 0.4 × 10^6 კილოგრამი. მე აქ შეცდომაც მომსვლია, ცხრილის ორთქლადქცევის კუთრი სითბო 2.3 × 10^6 შეფარდებული კილოგრამთან არის. და დააკვირდით აბა ცხრილის მონაცემებს, რას ნიშნავს ეთერის ორთქლადქცევის კუთრი სითბოა 0.4 × 10^6 შეფარდებული კილოგრამთან. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ეთერი უკვე დუღილის ტემპერატურაზე, ეთერის ტემპერატურაა
უტოლდება ეთერი სწრაფად აქროლადი სითხე და თუ მისი ტემპერატურა დუღილის ტემპერატურას უტოლდება, ანუ მიყვანილია ეთერი დუღილის ტემპერატურამდე, მაშინ მისი სრულად ასაორთქლებლად საჭიროა 0.4-10^6 ჯოული სითბოს რაოდენობა. ეხლა შემდეგი შეკითხვა არის ასეთი: როდისაა მეტი სითბო საჭირო წყლის ასაორთქლებლად თუ ვერცხლის წყლის ასაორთქლებლად? Ну, იგულისხმება, რომ ორივე ნივთიერება დუღილის ტემპერატურაზეა მიყვანილი. ხა წყლის მონაცემებს თუ დააკვირდებით, ნახავთ, რომ იმისათვის, რომ დუღილის ტემპერატურაზე მიყვანილი წყალი სრულად ავაორთქლოთ, ეს საჭიროა 2.3 გამრავლებული 10^6-ზე ჯოული სითბოს რაოდენობა, ხოლო ვერცხლის წყლის ასაორთქლებლად საჭირო 0.3-10^6 ჯოული სითბოს რაოდენობა. გასაგებია, რომ წყლის ასაორთქლებლად უფრო მეტი სითბოს რაოდენობა საჭირო. რა სიდიდით შეიცრება 1 კილოგრამი მასის სპირტის შინაგანი ენერგია მისი მთლიანად აორთქლებისას? კიდევ შეგახსენებთ, რომ აორთქლებისას შინაგანი ენერგია იცვლება სითხისა და გადაცემული სითბოს ხარჯზე, კერძოდ იზრდება. ამიტომ იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, 1 კილო იმ დროს, როცა 1 კილოგრამი მასის სპირტი მთლიანად აორთქლდება, მისი შინაგანი ენერგია შეიცვლება, აგერ ცხრილის მონაცემების მიხედვით, 0.9 იმ სიდიდით, რა რისი ტოლიც არის დნობის კუთრის სითბო, ოღონდ აქ ლაპარაკია რიცხობრივ ტოლობაზე. ანუ იმისათვის, რომ 1 კილოგრამი მასის სპირტი ავაორთქლოთ, საჭირო კი არა და ამ დროს მისი შინაგანი ენერგია გაიზრდება 0.9-10^6 ჯოულით. სწორედ ამდენი სითბოს რაოდენობაა საჭირო, რომ გადავცეთ მას უოთ აორთქლებისთვის. შემდეგ კი კითხვა ასეთი: რა ნივთიერება აორთქლა თუ ცნობილია, რომ მიღებული ორთქლის შინაგანი ენერგიაო 1.4 გამრავლებული 10^6 ჯოულით გაიზარდა? თუ მაშინ ჩვენ უნდა მოვძებნოთ, რომელია ნივთიერება, რომლის 0.4 კუთრის სითბო აი ამ სიდიდეს უტოლდება, და ეს არის ამიაკი, თხევადი, რომლის დუღილის ტემპერატურაზე, იგულისხმება, რომ უკვე დუღილის ტემპერატურაზე მიყვანილი 1 კილოგრამი ამიაკი, რომ ავაორთქლოთ ნორმალური ატმოსფერული წნევის დროს სრულად, საჭიროა 1.4-10^6 ჯოული სითბოს რაოდენობა. შესაბამისად, აი ამ დროს შინაგანი ენერგია მიღებული ორთქლისა იზრდება 1.4-10^6 ჯოულით. რა რაოდენობის სითბო გამოიყოფა 2 კილოგრამი წყლის ორთქლის კონდენსაციისას? გასაგებია, რომ რადგან წყლის ორთქლად ქცევის კუთრის სითბო 2.3-10^6 ჯოული კილოგრამია, ეს არის სითბოს ის რაოდენობა, რომელიც საჭიროა 1 კილოგრამი წყლის უკვე იგულისხმება დუღილის ტემპერატურაზე მიყვანილი წყლის სრულად ასაორთქლებლად. შესაბამისად, 1 კილოგრამი დუღილის ტემპერატურაზე მიყვანილი წყლის კონდენსირებისას გამოიყოფა ზუსტად ამდენივე სითბოს რაოდენობა 2.3-10^6, ხოლო 2 კილოგრამი წყლის კონდენსაციისას ორჯერ მეტი სითბოს რაოდენობა, ანუ 4.6-10^6 ჯოული. აი, ეს იყო დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა. ბოლოს მე მინდა მაინც თქვენი ყურადღება მივაქციო იმ ფაქტს, რომ დუღილის ტემპერატურა, დუღილისას სითხის ტემპერატურა კვლავ არ არის, აი ამდენი ხნის განმავლობაში დუღზდა არ არის შეცვლილი, კვლავ იგივე 98-97 გრადუსის ტოლია. და იცით რატომ არის ცოტა 1-2 გრადუსი დაბალი ვიდრე 100 გრადუსი, ეს ატმოსფერულ გარე ატმოსფერულ წნევაზეა დამოკიდებული. ეს არის ჩვენი გაკვეთილის დღევანდელი თემა. ამით გაკვეთილი დამთავრებულია. მადლობთ ყურადღებისთვის. კარგად ბრძანდებოდეთ.